Saprotesto artiziarzel de bazurdi, ci samhareu administrațișanu bizinis, odda tam de doare mauacireșe, rebeli romlemec, tbilisis mimartulebit pehit muslalova, jamftelobis, romareobis, ramoveșețves. Doare mauacirebis, tmitisini artizias, manam doarzelebe, sanam doare vacirobis, drobi, ce modrumam de dașoba, armohteba. Ყველას არ გვიწყობს ჯანმრთელობა ხელს და ამიტომ ნაწილი დავრჩით. Მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ მაგათ არ უერთდებით. Ჩვენ აქ ყოველნაირ იმას მხარში ამოუდგებით და ბოლომდე დავდგებით აქ, სადაც ახლა დგანან ჩვენი აგერ ქალბატონები და არც დავიშლებით და აქციას ვაგრძელებთ. Paralelul რარემოვაჭრებს სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი და ზუგდიდის პოლიციის უფროსი არციების დაძალების შემთხვევაში 500 ლარიანი ჯარიმით და დაჭერით ემუქრებიან. Რარემოვაჭრები ამბობენ, რომ მათ მთელი დღის განმავლობაში პოლიციის გადაცმული თანამშრომლები ვიდეოკამერებით იღებენ. Ისინი რარემოვაჭრობის ნებართვას და მათი სოციალური მდგომარეობის გათვალისწინებას უკვე მეოთხე დღეა ითხოვენ. Მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში არციის გამართვა ზუგდიდის პარალელურად თბილისში პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან გეგმავენ. Gubernator Matkwa, ასეთ თუ გაგრძელდება აქციებიო, 500 ლარიანი ჯარიმებს გამოუშვებთო? 500 ლარიანი ჯარიმით დაგაჯარიმებთო და არ გამოშავებთო? Არ მოხდება, ჩვენ გავაგრძელებთ აქციას. Არავით არ შემთხვევაში აღარ დავთ. მესამე დღე აქციაზე რო ვარ, პასუხის გამცენი არც ერთი არაა და მემუქრებიან უკვე, ვიღაცა მოვიდა 500 ლარიან ჯარიმას გამოგიწერთო და დამემიქურენ უკვე პოლიციელები.